მოგესალმებით ბავშვებო, მე იამასწავლებელი ვარ. შეგახსენებთ, დღეს ლიტერატურის დროა. ჩვენი შეხვედრა ერთ უცნაურ და საინტერესო პერსონაჟს უკავშირდება. ეს ბარონი მიუნჰაუზენია. ვინ არ იცნობს ბარონ მიუნჰაუზენს და მის საოცარ თავგადასავლებს? მას სამფეხა ადამიანებთან ერთად უცხოვრია და ყველის კუნძულზეც უსეირნია. ირემიც უნახავს, თავზე ხერომ ამოუვიდა და ორჯერ თვარეზეც უმოგზაურია. სად აღარ ყოფილა? რა არ გადახდენია თავს, მაგრამ თავისი მოხერხებულობის წყალობით გამოსავალი ყოველთვის უპოვია. ბარონი მიუნჰაუზენი დიდ ცხვირა, ჩიაბერი კაცი ნამდვილად ცხოვრობდა გერმანიაში მე-18 საუკუნეში და მართლაც ყვებოდა თავის საოცარ თავგადასავლებს მეზობლებთან და ნაცნობ მეგობრებთან. ამ ცრუპენტელა ბარონის დაუჯერებელი ამბები რუდოლფ ერიხ რასპემ შეკრიბა და ერთ წიგნად გამოსცა. ეს წიგნი დროთა განმავლობაში საბავშვო კლასიკად იქცა. ბარონი მიუნჰაუზენი კი ბავშვების საყვარელი პერსონაჟი გახდა და აგერ უკვე მე რამდენე თაობას აკვირვებს და ამხიარულებს თავისი არაჩვეულებრივი თავგადასავლებით. შევხედოთ ეკრანს. მიუნჰაუზენის თავგადასავლის ავტორი, დიდი გერმანელი მწერალი რუდოლფ ერიხ რასპეა. მისი ცხოვრების წლებია 1716-1794 წლები. ბარონ მიუნჰაუზენის თავგადასავალზე პირველი მოთხრობები თავად ბარონ მიუნჰაუზენს ეკუთვნის. რამდენიმე ამბავი მან ანონიმურად გამოაქვეყნა ანთოლოგიებში. შეგახსენებთ, რომ ანთოლოგია ეს ნაწარმოებების კრებულია, სადაც სხვადასხვა მწერლის ცნობილი ნაწარმოებები იბეჭდება. ეს ისტორიები თავად მიუნჰაუზენის ინიციატივით იყო ხელმოწერილი. პოპულარობა გაიზარდა. ადგილობრივი მოსახლეობა განცვიფრებული იყო ამ ისტორიებით. მსმენელებთან საუბრის საყვარელ ადგილად ბარონი მიუნჰაუზენი ირჩევდა სასტუმრო პრუსიის მეფეს. სწორედ აქ მოისმინა რუდოლფ ერიხ რასპემ ეს საოცარი ისტორიები ერთად შეკრიბა და წიგნის გამოცემა გადაწყვიტა. თავიდან ეს წიგნი ინგლისურ ენაზე გამოიცა, ხოლო შემდგომ გერმანულ ენაზე იგი ითარგმნა ვოლფრიდ ავგუსტ ბურგერის მიერ. როგორ ფიქრობთ, ვინ იყო ბარონი მიუნჰაუზენი სინამდვილეში? გამოგონილი პერსონაჟი, რეალური პიროვნება თუ მწერლის პროტოტიპი? ჩემი საუბრიდანაც შეგიძლიათ დაასკვნათ, რომ ბარონი მიუნჰაუზენი სინამდვილეში რეალური პიროვნება იყო. მოდი ახლა ერთად გავიგოთ, ვინ არის რეალურად ბარონი მიუნჰაუზენი. დიდ ცხვირა, ჩიაბერი კაცი ბუხართან იჯდა და თავის თავგადასავალს უამბობდა ირგვლივ შემოკრებილ ხალხს. უცნაურ ამბებს ყვებოდა, მის ნაამბობზე კი სიცილით იხოცებოდნენ ადამიანები. მიყვირს, რატომ არ გჯერათ, სადმე და სად ტყუილი, ჩემისთანა მართალი კაცი ამ ქვეყნად არსად დაიარებაო, ამბობდა ჩიაბერი კაცი და არხეინად განაგრძობდა თავისი საოცარი ისტორიების მოყოლას. კარლ ფრიდრიხ იერონიმ მიუნჰაუზენი დაიბადა 1720 წლის 11 მაისს ბოდენვერდერში, გერმანელი პოლკოვნიკის ოტო ფონ მიუნჰაუზენის მრავალშვილიან ოჯახში. მის ოჯახში თურმე 7 და-ძმა იზრდებოდა. ბარონი მიუნჰაუზენი რეალური პიროვნება იყო.
ის იყო მამაცი მეომარი, სახელგანთქმული მონადირე და საინტერესო თხრობელი. ახალგაზრდობაში ერთხანს რუსეთშიც ცხოვრობდა. მას თურმე რუსეთ-თურქეთის ომშიც მიუღია მონაწილეობა. ომის დამთავრების შემდეგ გერმანიაში დაბრუნდა და ეზოში უზარმაზარი პავილიონი ააგო. ვახშმის შემდეგ პავილიონში მეგობრებსა და მეზობლებს საოცარ თავგადასავლებს უყვებოდა. შეხედეთ ეკრანს. დღეს ბოდენვერდერში დგას მიუნჰაუზენის ძეგლი. მის ეზოს კი ისევ ამშვენებს ძველებური პავილიონი, რომელსაც ახლა სიცრუის პავილიონს ეძახიან. ახლა კი დროა მოусმინოთ თავად ბარონ მიუნჰაუზენს. გავიგოთ მისი საოცარი ისტორიები და შევეცადოთ დავასათაუროთ თითოეული ამბავი. ერთხელ გემით ამერიკაში გავემგზავრე, სადაც არც ნიანგებია და არც ლომები. 10 დღე მივცურავდით. ერთხელ ერთ უზარმაზარ ვეშაპს დავეჯახეთ, რომელსაც წყალზე ეძინა. გამოიღვიძა ვეშაპმა, ჩაავლო კბილები ჩვენს გემს და აქეთ-იქით აცურავებდა ოკეანის ზედაპირზე. საინტერესო და სახალისო ისტორია. რა სათაური შეიძლება მოუძებნოთ მას? შემიძლია მეც დავასახელო ეს სათაური. მოდი ასე დავარქვათ, ვეშაპთან შეხვედრა. შემდეგი ისტორიაც არანაკლები უჩვეულობით გამოირჩევა. ერთი კვირის შემდეგ იტალიაში ვიყავი. მშვენიერი მზიანი დილა გათენდა. წავედი ზღვის ნაპირზე. წყალი თბილი იყო და ნაპირიდან შორს გავცურე. უცებ ვხედავ ჩემკენ უზარმაზარი თევზი მოცურავს. დააღო თევზმა პირი და ერთ წუთში თევზის მუცელში ამოვყავი თავი. იქ თბილოდა, მაგრამ ძალიან ბნელოდა. დავიწყე სეირნობა, წინ და უკან დავდიოდი. მერე ხტომა და ცეკვა დავიწყე. ბოლოს იტალიელი მეზღვაურების დახმარებით ამ თევზის მუცლიდან გამოვწვერი. რა სათაური შეიძლება მოუძებნოთ ბავშვებო? თუ არა თევზის კუჭში. მოდი ასე დავარქვათ ამ ისტორიას. თევზის კუჭში. მოვისმინეთ მეორე ისტორიაც, ახლა კი შევეცადოთ, შევამოწმოთ რამდენად კარგად გავიაზრეთ ეს ნაამბობი. დავაკვირდეთ ცხრილს, უნდა წავიკითხოთ წინადადებები და მივანიშნოთ, რომელია მათგან სწორი და რომელი არ არის სწორი. მიუნჰაუზენი ცუდად ცურავდა. ნამდვილად არ ცურავდა ცუდად. იგი ამბობს, შორს გავცურეო. ამიტომ ეს წინადადება არ არის სწორი. ზღვის ნაპირთან უზარმაზარი თევზი მიცურდა. დიახ, გახსოვთ ალბათ ასე იყო, ასე გვიყვებოდან მიუნჰაუზენი, ასე რომ ეს მოცემულობა სწორია. თევზმა მიუნჰაუზენი გადაყლაპა. კი, სწორედ ეს იყო საოცრება ბერიკაცის მონათხრობში, ასე რომ ეს წინადადებაც სწორია. მიუნჰაუზენი თევზის მუცელში ერთობოდა. გაიხსენეთ, დავხტოდი, ვცეკვავდიო, გვიყვება მიუნჰაუზენი, ასე რომ ეს წინადადებაც სწორი იქნება. ახლა კიდევ ერთ ახალ ისტორიას გავეცნოთ. ერთხელ თურქეთში ვიყავით. თურქეთიდან ეგვიპტეში წავედით და ბოლოს ისევ იტალიაში დავბრუნდით. ერთხანს იტალიაში ვცხოვრობდი, შემდეგ ინგლისში დავსახლდი, ერთხელ ლონდონის მიდამოებში ვსეირნობდი, ზაფხულის დღე იყო, მზე საშინლად აცხუნებდა. ერთ ძველ ზარბაზანს წავაწყდი, შევძვერი ზარბაზნის ლულაში და დავიძინე. ამ დროს ერთმა ინგლისელმა მეზარბაზნემ ეს ზარბაზანი გაისროლა და მეც ყუმბარასავით გავვარდი. ერთი გლეხის ეზოში
თივის ზღვიში ჩავერჭე და 3 დღე იქ ვიყავი. საოცარი ისტორია. მიუნჰაუზენიც ხომ ამიტომაა საოცარი პერსონაჟი და ყველა ბავშვისთვის საყვარელი გმირი. ეს ისტორიაც უნდა დავასათაუროთ. მოდი ამ ისტორიას ადამიანი ყუმბარა დავარქვათ. ადამიანი ყუმბარა ორიგინალური სათაურია. შემდეგი ისტორია ყურადღებით მოვისმინოთ ბავშვებო. ერთხელ ერთ ცნობილ მოგზაურთან ერთად ჩრდილოეთის პოლუსზე წავედი. მივუახლოვდით ანტარქტიდას შორს ყინულის მაღალი მთა დავინახე. იქ 2 თეთრი დათვი გორაობდა. ვისკუპე გემიდან და ცურავ ყინულს დავახტი. ავცოცდი ყინულის კედელზე, მერე ისევ ძირს ვცურდებოდი. ბოლოს როგორც იქნა, ავბობხდი მწვერვალზე და დათვებთან მივედი. ათასობით უზარმაზარი თეთრი დათვი ვნახე იმ კუნძულზე. თეთრ დათვებს შორის ასე დავასათაუროთ ეს საინტერესო ისტორიაც. შემდეგი ისტორია ყურადღებით მოვისმინოთ. ერთხელ შუა ოკეანეში ამოვარდა გრიგალი. 3 თვე სად მივცურავდით არ ვიცოდით. ერთ მშვენიერ დილას კი რას ვხედავთ? ზღვა თეთრად ქათქათებს, ქარსაც რაღაც უცნაური სუნი მოაქვს. 1 საათის შემდეგ ნავსადგურში შევედით. წყლის ნაცვლად რძე იდგა, ის უცნაური სუნიც ყველის იყო. კუნძულით საუკეთესო ჰოლანდიური ყველისგან იყო გაკეთებული. კუნძულის მცხოვრებლებს 3 ფეხი ჰქონდათ. იმ კუნძულზე სულ პურისა და ტკბილეული ნამცხრების ხეები იყო. წარმოიდგინეთ ბავშვებო, ჰოლანდიური ყველის კუნძული. მასზე ხეები, რომელსაც ნაზუქები და ტკბილეული ასხია. ამ ისტორიას მოდი ერთად ყველის კუნძული ვუწოდოთ. შემდეგი ისტორია არანაკლები საოცრებებით გაგანცვიფრებთ. ერთხელ კასპიის ზღვაში ვიყავით. იქ როგორ მოვხვდით, დღესაც არ ვიცი. ერთ უზარმაზარ ვეშაპს წყალი მოსწყურდა. გააღო პირი და წყალთან ერთად ჩვენი გემიც გადაყლაპა. ვეშაპის მუცელი გემებით იყო სავსე. ჩვენ გარდა იქ ინგლისელები, შვედები და პორტუგალიელები იყვნენ. ბევრი იქ რამდენიმე წელიწადი ცხოვრობდა. იმ ვეშაპის მუცელში სულ 75 გემი იყო. ბოლოს ყველანი ერთად გამოვძვერით იქიდან. საოცარი ბერიკაცია მართლაც, საიდან იგონებს ამდენ ოინებს, ამდენ ტყუილს და ამდენ ფანტაზიას. თევზის მიერ ჩაყლაპული გემი. მოდი ასე დავასათაუროთ მოცემული ეპიზოდიც. ახლა კი შევხედოთ რუკას. გავიხსენოთ მიუნჰაუზენისგან მონათხრობი ისტორიები და მოვნიშნოთ რუკაზე თუ რომელ ადგილებში უმოგზაურია ბარონ მიუნჰაუზენს. მე კი შეგახსენებთ იმ ისტორიებს, რომლებიც დღეს მოვისმინეთ. გაიხსენეთ ისტორია თევზის კუჭში. იქ ბარონი გვიყვება, რომ იტალიაში მოგზაურობისას შემთხვა. მეორე, თურქეთშიც იმყოფებოდა ის. თუ ადამიან ყუმბარას გაიხსენებთ, იქ მას თურქეთში მოგზაურობა აქვს ნახსენები. კასპიის ზღვა. ეს სწორედ იმ ისტორიას უკავშირდება, თევზმა როგორ ჩაყლაპა გემები. შემდეგი ადგილი, სადაც მიუნჰაუზენს უმოგზაურია, ეს გახლავთ ჩრდილოეთი პოლუსი, ყინულოვანი ანტარქტიდა. ეგვიპტეში მართლაც ყოფილა მიუნჰაუზენი. ეს ისევ და ისევ ადამიან ყუმბარაში არის ნახსენები. ამერიკაში
ამერიკაში ყოფნა ვეშაპთან შეხვედრის ისტორიით დასტურდება. აქ მიუნჰაუზენი ამერიკასაც ახსენებს. ტექსტების უკეთ გასააზრებლად მოდი ერთად შევასრულოთ საინტერესო სავარჯიშო. დავაკავშიროთ ნამბობში გამოყენებული სიტყვები ერთმანეთთან. პირველი სიტყვა გახლავთ ზღვის. უნდა მოუძებნოთ მეორე სვეტიდან შესატყვისი სიტყვა და მივიღოთ მართებული შესიტყვება. ზღვის ნაპირი, თივის ზვინი, ყინულის მთა, ვეშაპის მუცელი, ზარბაზნის ლულა. მიუნჰაუზენის მონათხრობში ერთი ნიშნულოვანი ფრაზა იყო გამოყენებული. კერძოდ, თევზის მუცელში ამოყავი თავი. რა შეიძლება ნიშნავდეს ამოყავი თავი? ეს პირდაპირი მნიშვნელობით უნდა გავიგოთ თუ გადატანითი მნიშვნელობით. ამისათვის ერთი პატარა მაგალითი მოგიმზადეთ, რათა უკეთ დაიმახსოვროთ ამ შესიტყვების მნიშვნელობა. ბაყაყმა ყუთში ამოყო თავი. შევხედოთ, ბაყაყმა ყუთში ამოყო თავი, ხოლო ბაყაყმა ყუთიდან ამოყო თავი, ეს უკვე პირდაპირ ნიშნულობას გულისხმობს. ყუთში ამოყო თავი ნიშნავს აღმოჩნდა, იქ არ იყო და უცებ აღმოჩნდა. ყუთიდან ამოყო თავი კი პირდაპირი ნიშნულობით უნდა გავიგოთ. დავაკვირდეთ მეორე შესიტყვებებსაც. წყალში ჩაყო თავი, წყლიდან ამოყო თავი. აქ უკვე პირდაპირი მნიშვნელობითაა ორივე მაგალითი მოცემული. ასე რომ თევზის მუცელში ამოყო თავი გადატანითი მნიშვნელობითაა გამოყენებული. დავაკვირდით სურათებს. რა არის ამ სურათებზე უჩვეულო? როგორ ფიქრობთ, სად მოგზაურობს ბარონი მიუნჰაუზენი ამჯერად? მოდით გავაგრძელოთ ბარონ მიუნჰაუზენის უცნაური თავგადასავალი და შევამოწმოთ ჩვენი ვარაუდები. ერთხელ გემით სამხრეთ ოკეანეში მივცურავდით. მე-18 დღეს საშინელი ქარიშხალი ამოვარდა და ჩვენი გემი პირდაპირ ცაში აიტაცა. 6 კვირა დავფრინავდით ღრუბლებში, ბოლოს ერთი მრგვალი კუნძული დავინახეთ. ეს კუნძული იყო მთვარე. გადავედით მთვარის ნაპირზე. ქვევით ძალიან შორს სხვა პლანეტა დავინახეთ. იქ იყო ქალაქები, ტყეები, მთები და მდინარეები. ეს ჩვენი დედამიწა იყო. მთვარეზე ყველაფერი უფრო დიდი იყო, ვიდრე ჩვენთან არის. ბუზი იქ ცხვირისოდენაა, ვაშლიკი ჩვენი საზამთროს ხელა. იქ ერთი შორეული ვარსკვლავების რამდენიმე მცხოვრები ვნახე. მთვარეზე საყიდლებზე იყვნენ ჩამოსულები. შორეული ვარსკვლავის მაცხოვრებლებს პირისახე ძაღლს მიუგავდათ. თვალები ან ცხვირზე ესხდათ, ან ნესტოების ქვევით. არც ქუთუთოები ჰქონდათ, არც წამწამები და ძილის დროს თვალებს ენით ხუჭავდნენ. მთვარის მაცხოვრებლები ჭამაზე დროს არ კარგავდნენ. მურცლის მარცხენა მხარეზე ერთი კარი აქვთ. გააღებენ ამ კარს და შეაწყობენ შიგ საჭმელს. შემდეგ ჭამამდე ისინი თავისუფლები არიან. ისინი თვეში ერთხელ ჭამდნენ. საერთოდ მუცელი მათ ჩემოდნის მაგივრობას უწევს. როდესაც მოესურვებათ, ხსნიან და ხურავენ. რაც უნდათ, იმას ალაგებენ შიგ. მთვარის ადამიანებს თითო ხელზე თითო თითი აქვთ. თავი კი იღლიის ქვეშ აქვთ ამოდებული. როცა სადმე მიდიან, თავი არ მიაქვთ. სახლში ტოვებენ. თვალებით შეუძლიათ ამოიღონ და ისევ ჩაისვან. როდესაც თვალი ხელში უჭირავთ, ისე კარგად ხედავენ, თითქოს თვალი თავის ადგილას ჰქონდეთ.
თუ თვალი დაეკარგათ, ბაზარში ახალს ყიდულობენ. მთვარეზე თვალების ბევრი მაღაზიაა და ასე აწერია: იყიდება თვალები იაფად. ბევრია ნარინჯისფერი, წითელი, იისფერი და ლურჯი თვალები. მთვარეზე ყოველ წელს სხვადასხვა ფერის თვალია მოდაში. მე რომ მთვარეზე ვიყავი, მაშინ მოდაში მწვანე და ყვითელი თვალები იყო. ასე ყვება ჩვენი ბატონი მიუნჰაუზენი. საოცარი ცხოვრება უნახავს მას მთვარეზე. მოდი ახლა გავიხსენოთ ყველის კუნძული და შევადაროთ ერთმანეთს ყველის კუნძულზე ცხოვრება მთვარეზე ცხოვრებასთან. ამისათვის კითხვებს მივადევნოთ თვალი. სად ნახა მიუნჰაუზენმა საზამთროს ხელავაშლები? საზამთროს ხელავაშლები მან მთვარეზე ნახა. როგორი ზღვა ყველის კუნძულზე? გაიხსენეთ ბავშვებო, როგორი ზღვა იყო? თეთრი, რძის ზღვა იყო ყველის კუნძულზე. რამხელა ბუზებია მთვარეზე? ცხვირისოდენაო, გვეუბნება მოხუცი. რისი ხეები დგას ყველის კუნძულზე? გაიხსენეთ პურისა და ტკბილეულის, ნამცხრების ხეები. სად არიან სამფეხა ადამიანები? გახსოვთ და გამახსოვდათ, სამფეხა ადამიანები ყველის კუნძულზე იყვნენ. რამდენი თითი აქვთ მთვარეზე მცხოვრებ ადამიანებს? თითო ხელზე, თითო თითი აქვთო. ამ უჩვეულო ამბებს ყვება ბარონი მიუნჰაუზენი. საინტერესო აღმოჩნდა რა ბარონ მიუნჰაუზენის მონათხრობი. მის ფანტაზიას საზღვარი არ აქვს. და თუ ჩვენ დაგვამახსოვრდა მის მიერ მოყოლილი ისტორიები, პატარა დავალების შესრულებასაც შევძლებთ. დაეხმარეთ ბარონ მიუნჰაუზენს. მოიფიქრეთ კიდევ ერთი მოგზაურობა მისთვის, ბარონი მიუნჰაუზენისთვის, რომელიმე უცნაურ პლანეტაზე. დაარქვით ამ პლანეტას სახელი და აღწერეთ იქაური გარემო და მაცხოვრებლები. რითი განსხვავდება თქვენი პლანეტა მიუნჰაუზენის მთვარის პლანეტისაგან? გააფორმეთ თქვენი ნამუშევრები ნახატებით და გამოგვიგზავნეთ. ველით საინტერესო ნამუშევრებს. მე კი ამით დაგემშვიდობებით. ნახვამდის ბავშვებო, მომავალ ლიტერატურის დრომდე.